მერე. ძალიან დიდი მადლობა, ცხადია, ლეგენდარულ განსაჯობავას ჩვენთან სტუმრობისთვის, რომელიც რეალურად წლებია უკვე აი ამ ლიტერატურულ ფესტივალებს, რომელიც მართლა აცოცხლებს ქართულ არა მხოლოდ სალიტერატურო პროცესს უდგას სათავეში, ერთ-ერთი მათგანია და აი ახლა წელსაც უკვე ტრადიციად ქცეული საახალწლო ფესტივალი გაიმართება ჩვენ ეროვნულ ბიბლიოთეკას ამ შემთხვევაში გვაქვს პატივი და მასპინძლობთ აი ამ ფესტივალს ამ შემთხვევაში ეს იქნება 27-29 დეკემბერს გამარჯობა გვანცა მოდი მოგვიყევი აი ამ ფესტივალის სპეციფიკის შესახებ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ძირითადი სლოგანი, რომელიც შეიძლება კლასიკურ სლოგანად არ არის ქცეული, მაგრამ რაღაცნაირად თვისობრიობას აი ამ ყველაფრისას გამოხატავს, არის ის, რომ წიგნი არის საუკეთესო საახალწლო საჩუქარიც მათ შორის. და დავიწყოთ ახალი წელი, ახალი წიგნებით. მოგესალმებით, ძალიან თემატური და ლოგიკურია, რომ გიორგისთან და თქვენთანაც რა თქმა უნდა ვარ სტუმრად, იმიტომ რომ წლებია ჩვენი ფესტივალის პარტნიორი, მთავარი პარტნიორი არის სწორედ ეროვნული ბიბლიოთეკა და რომ არა ეს ძალიან ლამაზი და მნიშვნელოვანი სივრცე არც ვიცი ეხა ეს ფესტივალი სად იქნებოდა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ეროვნულ ბიბლიოთეკას და კონკრეტულად გიორგის, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ძალიან ლამაზი ფესტივალი ყოველი წლის ბოლოს ჩავატაროთ ხოლმე. უფრო მეტად რადგანაც გვაქვს აი ეს საახალწლო სამზადისი, ვართ უფრო ორიენტირებული ბავშვებზე და საბავშვო ლიტერატურაზე, თუმცა არა მხოლოდ. უბრალოდ ეს არის ძალიან ძლიერი მიმართულება ჩვენი ფესტივალის. თუმცა რაც არის მნიშვნელოვანი წლის ბოლოა და ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად შევაჯამოთ წელი და ეს ყველაფერი გამოიხატება იმით, რომ პირველ დღეს გახსნის დღეს ჩვენ გვაქვს ხოლმე წლის საუკეთესო ბესტსელერების გამოვლენა სხვადასხვა ნომინაციაში. ეს არის რა თქმა უნდა ქართველი ავტორი, არის თარგმნილი წიგნი, არის დოკუმენტური პროზა და არის საბავშვო წიგნი. ამიტომ რა თქმა უნდა სამწუხაროდ დღეს ვერ დავასახელებთ გამარჯვებულებს, მაგრამ ოსტაშვილში ფაქტობრივად უკვე გარკვეულია ძალიან ბევრი ინსტიტუცია არის ჩართული ამაში, რომ ჩვენ რაღაცნაირად ეს საერთო შედეგები დავაჯამოთ და გახსნაზე პირველ დღეს 12 საათზე ჩვენ უკვე გამოვაცხადებთ აი ამ შედეგებს. ნუ გარდა ამისა, ხა რაც ხდება ფესტივალზე ხოლმე ტრადიციულად ჩვენ გვაქვს სცენა, ცხადია და ძალიან გვიხარია უკვე შეგვიძლია ვთქვათ და პროგრამაც გამოქვეყნებულია, რომ 3 დღის განმავლობაში სცენა არის გადატვირთული. კარგია და სასიხარულოა ის, რომ გამომცემლები აი ამ ფესტივალისთვისაც არანაკლებ ემზადებიან ხოლმე და წლის ბოლოს უნდათ, რომ აი ეს სწორედ სასაჩუქრად, რაც გიორგი მახსენა, ახალი წიგნები შესთავაზონ. რამდენად გულისხმობს ეს მზადება იმ მზადებასთან კავშირს, რომელიც მკითხველს აქვს ამ ფასდაკლებებს? ხო, აუცილებლად გულისხმობს ეს ყველაფერი. ჩვენ როდესაც აი ამ ასეთ ფესტივალებს ვაორგანიზებთ წელიწადში ორჯერ, ჩვენი მთავარი სურვილი და მოთხოვნა ჩვენი მონაწილეებისადმი არის ადამიანის იყოს ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომი, რა თქმა უნდა, და გამომცემლებიც მოწოდებულები არიან ამისკენ, იმიტომ რომ მათი მკითხველი სწორედ ამას ელოდება, რომ ფესტივალზე ესეთ სპეციალურ ფასად შეძლონ შეძენა, ამიტომ წლევანდელი ფესტივალი ამ მხრივ გამონაკლისი არ იქნება და გამომცემლები მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ აი საახალწლოდ კიდევ უფრო კარგი ფასებით მოკლედ გახადონ ხელმისაწვდომი. მე ვიცი რომ იგეგმება პარალელური ღონისძიებები, გულისხმობ იმას, რომ მხოლოდ წიგნების წარდგენა არ იქნება, მაგალითად ბავშვებისთვის არის რაღაც სპეციალური თამაშებიც მოფიქრებული, მოდი ცოტა უფრო ფართოდ რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს, მერე გადაწყვიტონ და გვესტუმრონ ფესტივალს. აუცილებლად არის პარალელური, შეიძლება ასეც დავარქოთ, რა თქმა უნდა, ღონისძიებები ბავშვებისთვის. ზოგადად ფესტივალის თემა საბავშვო წიგნი და ლიტერატურა არის წელს. ჩვენ ვთანამშრომლობთ წლევანდელ წელს განსაკუთრებულად ესეც სკოლა ილუსტრატორთან, რომელიც ემსახურება სწორედ საბავშვო წიგნის ილუსტრაციებს და ფესტივალი ზოგადად გაფორმებული იქნება საბავშვო წიგნებიდან ილუსტრაციებით და მე მგონი ძალიან ლამაზები ვიქნებით ამ მხრივ. გვექნება საბავშვო კუთხე და სწორედ აი სკოლა ილუსტრატორის მეორე ნაწილი მათი ჩვენი თანამშრომლობის არის ის, რომ ისინი დაგეგმავენ ბავშვებისთვის ძალიან საინტერესო ღონისძიებებს. ეს იქნება წიგნებიდან ხატვა, შეიძლება ესეთი ვორქშოპები, სადაც ერთად შექმნიან არტბუქებს, წიგნებს. ასევე ჩვენ აი სხვა ესეთ სკოლასთან თანამშრომლობთ, მაგალითად სკოლა ლოგიკმეტრი, რომელიც ასევე მოწოდებულია, რომ წიგნიერება გააღვიძოს, ასე ვთქვათ, და განავითაროს ბავშვებში და ამიტომ მათაც ექნებათ. მოკლედ ჩვენ ესეთი ტიპის ღონისძიებები ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად დავკავშირებოდით აი ამ სფეროს სპეციალისტებს, რომლებიც უკვე მუშაობენ ამ მიმართულებით და ექნებათ გამოყოფილი ჩვენთანაც სივრცე
იმისთვის, რომ მაქსიმალურად ესეთი სახალისოც გავხადოთ ბავშვებისთვის ეს წიგნის კითხვის პროცესი და თან მივიღოთ ძალიან კარგი შედეგი, რომ მათ რაღაცნაირად ამ დღეების მანძილზეც შევაყვაროთ წიგნი, თუმცა იქნება ძალიან ბევრი გასართობი პროგრამა. საჯარო ლექციებიც იგეგმება, როგორც ვიცი. საჯარო ლექციები აუცილებლად, იმიტომ რომ არა მხოლოდ ეს სტანდარტული პრეზენტაციები გვექნება, არამედ ჩამოთვალოთ თუ ნუ ეხლა მე პირველი რაც შეიძლება ვახსენო, ეს არის ლევან ბერძენიშვილის ლექცია, რომელსაც ძალიან ბევრი მკითხველი და მიმდევარი ყავს. მაგალითად ველოდებით ბატონ როსტომ ჩხეიძესაც, მოკლედ იქნება ესეთი თემები, გარდა ამისა ჩვენ რაც გვაქვს წელს დამატებული, ჩვენ სულ ვცდილობთ ხოლმე ფესტივალი, რომ არ ვიყოთ იზოლირებული იმ მოვლენებიდან, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს, ამიტომ ფოკუსი ფესტივალის იქნება სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, ამიტომ ამ მიმართულებით აუცილებლად გვექნება ასევე პანელ დისკუსიები და ეს დისკუსიების ვინაობა, ანუ სპიკერების ჯერ არ არის ცნობილი, იქიდან გამომდინარე ჩვენ ვაპირებთ, რომ წელს პირველად დავაჯილდოვოთ ერთი ადამიანი ჩვენი სფეროდან, რომელიც განსაკუთრებით აქტიურობდა აი ამ მიმართულებით, რომ ხელს უწყობდა ჩვენს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების გაცილებას. შესანიშნავი. საინტერესო არის ამ შემთხვევაში ის ნაწილიც, რომ რეალურად ეს ფესტივალი ერთგვარად შეიძლება წლის ლიტერატურული მოვლენების შეჯამებადაც წარმოვიდგინოთ. შენი დაკვირვებით როგორი იყო წელს ქართული ლიტერატურული პროცესი? რას გულისხმობდა ის? თუნდაც სოციალური თვალსაზრისით. ქართული ლიტერატურული პროცესისთვის იყო გამოწვევებით სავსე წელი, არ იყო ადვილი ჩვენ შენთან ერთადაც მათ შორის გიორგი ძალიან ბევრი სირთულე გადავიტანეთ, თუმცა მიუხედავად ამისა, არ მხოლოდ წელს გასულ წლებშიც მიუხედავად ამისა პრობლემების პარალელურად ლიტერატურული პროცესს აქვს, არ ვიცი, რაღაცნაირად ჯადოსნური ძალაც არის მე მგონი ამ სივრცეში, რომ მაინც ახერხებს ძალიან დიდი წარმატებების მიღწევას და მარტო ის რა დღეს რომ წლევანდელ წელს ჩაიწერა ის, რომ ჩვენ მივაღწიეთ უდიდეს წარმატებას და გავხდეთ წიგნის მსოფლიო დედაქალაქი, ამიტომ აი ამ კუთხითაც და ამ მიმართულებით უკვე დაწყებულია მზადება, უკვე ვართ ჩართული აი ამ პროცესში. ეს წელი იყო დასაწყისი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების, რომელიც კიდევ უფრო ხელს შეუწყობს სამომავლოდ ჩვენი სფეროს განვითარებას, თუმცა იყო სირთულე ძალიან ბევრი, რომელიც მეტნაკლებად შევძელით, რომ გადაგველახა, ცხადია, რომ კარგია, რომ იგულისხმება ეს წიგნის ცენტრის. რა თქმა უნდა, იგულისხმება პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მტკივნეული პროცესი საგამომცემლო სფეროსთვის, როცა წიგნის ცენტრის გაუქმება ფაქტობრივად გადაწყდა და საბედნიეროდ მივიღეთ შედეგად ის მაინც რომ წერალთა სახლი შევინარჩუნეთ და წერალთა სახლში განაგრძობს არსებობას ნაწილი, დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში წიგნის ცენტრის, ეს თავისთავად მაინც კარგი შედეგია, მაგრამ ძალიან მტკივნეული იყო იმიდან გამომდინარე, რომ წიგნის ცენტრის გაუქმებამ გამოიწვია ძალიან ბევრი პროცესის შეჩერება, ძალიან საკმაოდ დიდი ხნით, რომელიც შეიძლებოდა რომ დამაზიანებელი ყოფილიყო. თუმცა ამავდროულად ამას ჰქონდა ერთი კარგი ნიშანი, გულისხმობ იმას, რომ გამოჩნდა, რომ წერალთა თემი არის ძალიან ძლიერი ორგანიზმი, რომელსაც შეუძლია რაღაც პრობლემების გაერთიანებებით გადალახვა. სწორედ ამას გულისხმობ მეც, რომ აი არის რაღაცა ძალა, რომელსაც შეუძლია, რომ აი ასეთი ტიპის დაბრკოლებებსაც გაუმკლავდეს და პრინციპში ალბათ აქედან გამომდინარეც მივიღეთ ჩვენ. მაინც არა, დაასრულე. მივიღეთ აი ეს გადაწყვეტილება, რომ აი ეს ჯილდო, რომელიც ვახსენე, რომ წაგვეხალისებინა ერთის მხრივ ქართველი მწერლები, რომ აი ამ მხრივ აქტივობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე მხრივ მადლობა გვეთქვა იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ მხრივ თავი გამოიჩინა. გიორგი მახსენა წეგან და ძალიან საინტერესოა წიგნის ჩუქების ტრადიციაზე და მნიშვნელობაზე. ჩვენ არაერთხელ განსაკუთრებით ახალი წლის პერიოდში ხდება ხოლმე საჩუქრები და რაღაცნაირად ხშირად არ ხდება წიგნები მათ შორის და რაც თვლი ერთგვარი კულტურაა, რომელსაც ჩამოყალიბდეს ქვეყანაში. თქვენ როგორც წიგნების გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია ხო არ ზრუნავთ ხოლმე თქვათ ბიზნესთან მსგავს კომუნიკაციას, რომელიც უზრუნველყოფს თქვათ ასეთ სოციალურ თემებს, რაც წიგნის ჩუქების კულტურის წახალისებას გულისხმობს. საერთოდ ზოგადად ჩვენ ბიზნესთან რა თქმა უნდა აქტიურად თანამშრომლობთ და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებთანაც აქტიურად. საზღვარგარეთო ჩუქნიდნენ. ხო, აი ძალიან კარგი იქნებოდა, უბრალოდ ალბათ წიგნთან ის პრობლემაა, რომ ქართული ენის ასე ვთქვათ ბარიერი არსებობს უცხოელი ტურისტებისთვის ქართული წიგნის ჩუქება, თუმცა შესაძლებელია, რომ
თარგმანში უკვე ძალიან ბევრი წიგნი გვაქვს საბედნიეროდ ფრანკფურტის პროექტის შემდეგ და შეიძლება თარგმანი იყოს ეს. თუმცა რა თქმა უნდა, თანამშრომლობთ მათ შორის საახალწლო ფესტივალის ფარგლებშიც წელსაც თანამშრომლობთ კერძო სტრუქტურებთან და ჩვენ ძალიან მოგწონს ის ამბავი, რომ განსაკუთრებით 2018 წლის ფრანკფურტის შემდეგ ეს სფერო გახდა მათ შორის კერძო და ესეთ მნიშვნელოვან ბიზნესებში პოპულარული, იმდენად რომ ამ ადამიანებს თავად აქვთ სურვილი, რომ მეტად ასოცირდებოდნენ წიგნთან, ეს არის ძალიან დადებითი ტენდენცია. თუმცა ყოფილა აქამდეც ისეთი შემთხვევები, როდესაც ესეთ დიდ კომპანიებს ჰქონდათ ესეთი კამპანიები, როდესაც თავად ჩუქნიდნენ თავიანთ მომხმარებლებს წიგნს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება გაზამდები ტენდენცია და კიდევ უფრო მეტი ადამიანი კერძო სექტორიდან ამ ხრივ ჩაერთვება, იმიტომ რომ ყველას ალბათ უნდა გვახსოვდეს, რომ ქვეყანაში, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი, როგორც საშინაო, ისე საგარეო პრობლემა, თავარი რაც ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს, ეს არის განათლება, სადაც არის ჩვენი ქვეყნის გადარჩენა და წიგნიერება. საინტერესო არის ისიც ძალიან მოკლედ რომ მიპასუხო, ჩვენ ვაპარაკეთ განვლილ წელზე უფრო ვთქვათ მოვლენების მიხედვით. შენ ამ შემთხვევაში უკვე როგორც სპეციალისტი როგორ აფასებ ამ წელს, რამდენად გაიზარდა ქართული წიგნის ბიზნესი? გულისხმობ ამ შემთხვევაში გამოცემებს, თარგმანებს და ასე შემდეგ. გამოცემების და თარგმანების კუთხით ასევე შემიძლია ვთქვა, რომ მიუხედავად ბოლო წლებში მათ შორის ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი ფინანსური პრობლემისა, რომელიც საგამოცემო სექტორში სამწუხაროდ არსებობს და ეს ბევრი ფაქტორიდან არის გამოწვეული, ამის მიუხედავად რეგიონში განსაკუთრებით ჩვენი სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, წარმოჩინებული ლიდერი მათ შორის აი ახალი ლიტერატურის და თანამედროვე ლიტერატურის გამოცემის თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დიდი დანაკლისი კლასიკაში, რომელსაც თანდათანობით ვავსებთ და ვთარგმნით იმას, რაც არ გქონდა, მაგრამ აი სულ უფრო ხშირად არის ისეთი პრეცედენტები, რომ ის რაც გამოდის სოფლიოს რომელიღაც კუთხეში, პარალელურ რეჟიმში შეიძლება გამოდიოდეს საქართველოში. ამიტომ ძალიან აქტიური სექტორია, ძალიან პატარა სექტორია სხვათა შორის და ამის კვალობაზე ძალიან აქტიური და და ეს ყველაფერი რომ დავინახოთ ცხადად, უნდა მივაკითხოთ წიგნის საახალწლო ფესტივალს ეროვნულ ბიბლიოთეკაში, გუდიაშვილის 7 ნომერში 27-29 დეკემბერი. 27-29 დეკემბერი, სლოგანი ახალი წელი, ახალი წიგნებით განსაჯობავა იყო ჩვენი სტუმარი. ახალ დღეში. ახალ დღეში, ნუ ყველაფერი ახალი. მალე ახალი წელიც მოვა. ჩვენ სიბრლივ გილოცავთ წინასწარ, დამდეგ შობა ახალ წელს გისურვებთ მეტ განათლებას პირველ რიგში, მეტ წიგნს და ამ თვალსაზრისით დიდ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უერთდებით ვილოცავს, ამით